ამერიკის საელჩომ შემოგთავაზა ხუთ ფოტოგრაფს, რომ გაგვეკეთებინა და გამოფენა. და ესე დაემთხვა, რომ ყველანი ვიყავით ნიუ-იორკში და თითო ფოტოგრაფის არის 10-ი ნამუშევარი, სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ადგილებში, რა თქმა უნდა, გადაღებული ნიუ-იორკის ყოველდღიურობა. ნიუ-იორკში ყოველთვის მინდა და წასვლა. და დღეს აქ არის გამოფენა ჩემი 10 ნამუშევარი იმ ფოტოპროექტის, რომლისთვისაც წავედი ამერიკაში სამოგზაუროდ და ძალიან მიხარია, რომ მომეცა საშუალება ამ ტიპის ღონისძიებაში ჩემი ფოტოებიც გამოფენილიყო. ჩემთვის ძალიან ძვირფას კოლეგა მეგობრებთან ერთად გაკეთდა ეს გამოფენა და ჩემთვის დიდი პატივია, რომ ამერიკა საქართველოს 25 წლის მეგობრობის და დიპლომატიური ურთიერთობების საიუბილეო ღონისძიებაში გაიმართა ეს გამოფენა. Thank you.